მედალი ღონისძიება ემსახურება ბავშვთა საერთაშორისო დაცვის დღეს. ასევე 20 წლის იუბილეა გვირილას. გვირილა ჩემი ერთგული მეგობარია და მეც მისი ერთგული მეგობარი ვარ და ნინი კვაჭაძესთან ერთად ვიმღერე ლამპიონების ნათება ქალბატონ ნუნუ გაბუნიასი. ყველა ბავშვს ულოცავ. ბედნიერები, ჯანმრთელები და გახარებულები იყავით ყველა. მე 5 წელია რაც დავდივარ ანსამ გურელაში და ძალიან მიყვარს სიმღერა. დღეს კი ბევრ ლამაზ სიმღერას შევასრულებ და ყველას ულოცავ ბავშვთა დაცვის დღეს. დღეს ფილარმონიაში იმართება საქველმოქმედო ფესტივალი, რომელსაც დაესწრებიან სოციალური დაუცველი ოჯახები. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონ ერნე წიფურიას ამ პროექტის კოორდინირებისთვის და უამრავ ესე ვთქვათ, კერძო კომპანიას, რომელიც ამ ფესტივალის თანამდგომია. დიდი მადლობა თბილისის მერიას. ანსამბლი გვირილა გახდა 20 წლის იუბილე. გადაუხადეთ ფილარმონიაში. მე დიდი მადლობა მინდა მოვახსენო მერიას ამ პროექტის მხარდაჭერისთვის. ბევრი მომღერლები, ანუ ქართული ესტრადის ვარსკვლავები დღეს მღერიან გვირილასთან ერთად და ბევრი ჩვენი მეგობარი, ანსამბლი გვირილას მეგობარი მონაწილეობს ამ ფესტივალში.